თბილისის ქუჩებში სიარულის დროს ალბათ ბევრ შეხვედრიათ მათხოვრები. ზოგიერთი მათგანი წყნარად ზის და დახმარებას ითხოვს, მაგრამ არიან ისეთებიც, რომლებიც ძალზე აგრესიულად იქცევიან. მათხოვართა ეს კატეგორია ჯგუფებისგან შედგება და მათი მოქმედება საკმაოდ ორგანიზებულ ხასიათს ატარებს. Куча, საზოგადოებრივი ტრანსპორტი, მათ შორის მიწისზედაც და მიწისქვეშაც. Რესტორნები და კაფეები, ეკლესიები, საცხოვრებელი კორპუსები, მიწისქვეშა გადასასვლელები, მაღაზიების და აფთიაქების მიმდებარე ტერიტორია. ეს ის ადგილებია, რომლებიც მათხოვრებს აქვთ ათვისებული. საქართველოს სხვა ქალაქებთან შედარებით, მათი განსაკუთრებული სიმრავლე თბილისში შეინიშნება. ეტყობა, აქ ამ ბიზნესს განსაკუთრებული მოგება მოაქვს. ერთ-ერთი ყველაზე აგრესიულად მოქმედი მათხოვართა ჯგუფი შუქნიშნებთან არის განლაგებული. ისინი ჯგუფებით მოქმედებენ, რომლებშიც როგორც წესი რამდენიმე მცირე წლოვანი ბავშვიც შედის. ზამთარში მანქანიდან ხურდის მიღება არც თუ ისე მარტივია, ვინაიდან ფანჯრები მძღოლებს აწეული აქვთ. ზაფხულში კი მათხოვრებს ყველა პირობა აქვთ შექმნილი წარმატებული ბიზნესის საწარმოებლად. ისინი მძღოლებს პირდაპირ ფანჯრებში უძრებიან, რათა ხურდა გამოსძალონ. ზოგჯერ ერთ მანქანას ერთდროულად სხვადასხვა მხრიდან რამდენიმე მათხოვარი მიადგება. ეს შეტევა ალბათ მძღოლის დასაბნევად ხორციელდება. მათხოვრებთან დაკავშირებით ასეთი მდგომარეობა თბილისის ბევრ შუქნიშანთან არის შექმნილი. მძღოლები აშკარად შეწუხებულები არიან. გარდა ამისა, ეს მდგომარეობა მოძრაობის უსაფრთხოებას სერიოზულ პრობლემებს უქმნის. მოძრაობის უსაფრთხოებას აშკარად პრობლემები ექმნება. თუმცა სამართალდამცველი სტრუქტურები ამ ხრივ მაინც და მაინც არ აქტიურობენ. თავად მძღოლები კი ამბობენ, რომ ეს ხალხი ეცოდებათ და მათ ხურდას შეძლების დაგვარად აძლევენ. ბუნებრივია, მათხოვრებიც ასეთ პირობებში თავისი ნებით წასვლას არ აპირებენ. მათხოვებენ საკმაოდ სპეციალურად ზემოთ ფანჯერას, რომ არ უშემატოთ ციგნებმა. უშუალოდ აი აქ რო დგანან. ბევრნი არიან კი, გოცოტებიან და ვიხდით. იშვიათად ვაზობთ სამხრეთ მაგრამ უმჯობ ესე იქნება რომ ეს სხვა უფრო რეალურ ორგანიზებულა იყოს უკეთესად რა და ეს არც მანქანებთან არ პრობლემა არ შეექმნოს და არც ფიზიკურად რაიმე ტრავმა არ მიიღოს იმ ადამიანს რომელიც იყოს რაღაც კონტროლირებადი უფრო მეტად კონტროლირებადი უნდა იყოს ეს არის მე ესე მგონია ფულს არ მოხდი ფანჯარზე აკაკუნა თუ გიშლიან ხელს მოძრაობაში თქვათ არა ნერვებს. შუქნიშნებზე მათხოვრები თუ შეხვედრიათ და თუ აძლევთ ხოლმე თანხას? კი, თუ მაქვს კი. კი, ვაძლევ ხოლმე. შეხვედრია ბევრჯერ და ბევრჯერ მიმიწია კიდევაც. საქართველოში არსებული სოციალური პრობლემების გათვალისწინებით, მათხოვართა ასეთი რაოდენობა გასაკვირი ნამდვილად არ არის. თუმცა აქ რამდენიმე კითხვაც იბადება. ჯერ ერთი გაურკვეველია ამ ადამიანების დიდი ნაწილის წარმომავლობა. ბევრი მათგანი შესაძლოა საქართველოს მოქალაქეც კი არ იყოს. ცოტა ხნის წინ რუსთაველზე შავკანიანი მათხოვარიც კი გამოჩნდა, რომელიც ხურდას ითხოვდა. ვფიქრობთ, ამ საკითხის უყურადღებო დატოვება არ შეიძლება, მით უმეტეს თუ საქართველოს ცივილიზებული ქვეყნის მშენებლობის ამბიცია აქვს. რატო გახარათ, რატო? ა? წინ დაგაყეთ. წინ დაგაყეთ, რატო გახარათ? რამდენ გიშლიან ხელს თქვა და თუ აწყო? ხელსაც და ნერვებსაც. აი ეს რა ხურდა საკაკუნება სანამ არ გააბზარავენ და არ რაღაც არ დაზიანებს და ის მოთხოვნა აქვს რაღაც შინაგანის წაქვს რა აუცილებლად უნდა გატეხან რაღაცა თუ არ მისცემ და გიზიან თუ არ მისცემ და გაზიანებს მიჯავრებიან იმიტომ რომ ჭუჭკიანები არიან არასოდეს არ ვაძლევ ფულს აი თუ ყოფილა ისეთ შემთხვევაში რომ ფანჯარა აწავლი გაქვს და მოუკაკუნებიათ თქვა კი და შეუწუხები ვარ და გადე შემიშინებია რომ გადმოვალ ახლა რა თქმა უნდა ბევრი რქონია და გვაწუხებს ძალიან შემაწუხებელია მარტო ციგნებია რა საერთოდ აი ბევრი სხვაც დგას ეროვნებიდან გამომდინარე არ არის სამწუხაროდ ესეთი რეალობაა შემაწუხებელზე იმის იქით აღარ არსებობს რა შეიძლება აი ფაქტი ყველგან განა ყველა შეკუნჩა
თუ ყოფილა შემთხვევა რომ მინა აწეული გაქვს და გიკაკუნებენ თქვა ესეთი? კი, ყოფილა ეგეთი შემთხვევა, ყოფილა. შემაწუხებელი არ არის, მაგრამ გააჩნია რა, ძალიან ბევრი ადამიანს უჭირს და ალბათ მაგიტომაც ხოლმე. შემაწუხებელი არ არის, რომ ძალიან ცოდნია. ვაძლებ, როცა გვაქვს ვაძლებ. შემაწუხებელია თქვენ? დიდათ არა შემაწუხებ და არ მწუხდებ. მეხმარებით ყველას კი, აბა მათქარი. ისე სახელმწიფო პრობლემა არის, მაგრამ ჩვენ ყველას დაეხმარებით, ყველა გაჯერებულებს. და ყველას ხელს გაუმართოთ, როგორც შეგვეძლება და როგორც სადირო იქნება ეს. რა აუცილებლად სახელმწიფომ აიზრუნოს ასეთ ადამიანებზე და უნდა შეიძლება რაღაცა ისეთ შესაძლებლობებს ეცხოვრებინა, რომ ამ ადამიანებს დაეხმარო. მათხოვრებისგან დიდად არ განსხვავდებიან ადამიანები, რომლებიც მანქანების პარკირების ადგილებში მძღოლებისგან ფულს ითხოვენ. ამ პროფესიის ადამიანებს სახელიც კი არა აქვთ და მათ რუსულად სტაიანშიკებს უწოდებენ. ეს ხალხი განსაკუთრებით აქტიურია ბაზრობების და სხვადასხვა სავაჭრო ადგილების სიახლოვეს. თბილისში კომპანია City Park-ის გამოჩენამდე, რომელიც დღეს პარკირების ადგილების მონოპოლიას ფლობს, სტაიანშიკების არსებობა არავის უკვირდა. ერთი პერიოდი ისინი მძღოლებს რაღაცა ჩეკის მაგვარ საბუთსაც კი აძლევდნენ გადახდილი თანხის შესახებ. მას შემდეგ, რაც თბილისში პარკირების ადგილებში ოფიციალური გადასახადი შემოიღეს, ამ პროფესიის ადამიანები გაქრნენ. თუმცა ძალზე ცოტა ხნით. რამდენიმე თვეში ისინი კვლავ გამოჩნენ და დღეს იმ ადგილებშიც კი დგანან, სადაც მძღოლს პარკირების ოფიციალური გადასახადი აქვს გადახდილი. გამოდის, რომ ხშირ შემთხვევაში ავტომანქანის მეპატრონემ პარკირების ფული ორჯერ უნდა გადაიხადოს. ერთხელ City Park-ს და მეორედ სტაიანშიკს. აი ასეთი ორმაგი სტანდარტი. არ უნდა იმდენი საერთოდ. თუ City Park-ია და ვიხდი, გადახდილი მაქვს, მაშინ ისინი არ უნდა იმდენი წესით. წესით ეგრეა. თანხას ვაძლევ ხოლმე. აი რამდენად უნდა იდინენ როგორ გითხრა. იმასაც ორი გრაფიკი ჭირდება მაგას საწღალი გავუმე. კი, ვაძლევს ჩვენი ნება სურვილით არის და გვეხმარებიან დაყენებაში მანქანის და სასურველია რომ იყოს. სასურველია იგი იყვნენ ჯობია უფრო ამ ცენტრალის კონდეს. თუმცა მძღოლები მხოლოდ სტაიანშიკების მოქმედებებით არ არიან უკმაყოფილოები. City Park-ის მოქმედებაც ძალზე ბევრ კითხვას აჩენს. ტენდერში გამარჯვებამდე ეს კომპანია გეგმავდა მანქანებისთვის თბილისში მიწის ქვეშა სადგომების მოწყობას, რასაც გადატვირთულ ქალაქში პარკირების პრობლემა უნდა მოეხსნა. ეს დანაპირები არ შესრულდა. გარდა ამისა, გაჩერების ადგილას არ არის დამონტაჟებული ეგრეთ წოდებული პარკომეტრი, რის საშუალებითაც ფულის გადახდა ადგილზევე იქნებოდა შესაძლებელი. დღეს კი ამის გაკეთება მხოლოდ ბანკის საშუალებით ხერხდება. დაუშვათ ადამიანი თბილისში მეზობელი სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან ან რუსეთიდან ჩამოვიდა. შესაძლოა მას არ ჭირდება ერთ კვირიანი და ერთ თვიანი ტალონის აღება და ქალაქში დარჩენას მხოლოდ ერთი დღით აპირებს. სტუმარი ავტომოყვარული მაინც იძულებული იქნება ბანკში ეს თანხა გადაიხადოს. წინააღმდეგ შემთხვევაში მას დააჯარიმებენ. გამოდის, რომ City Park-ის მთელი კაპიტალ დაბანდება პარკირების აღნიშნული ხაზებით და დაყენებული ნიშნებით შემოიფარგლა. ვაძლევ ფულს, იმიტომ რომ ჯერ ერთი სტაიანკის ფულს ვიხდი, პარკინგი, ესე იგი. მერე ხელგამოწვდილი რომ მოგძევენ, რა უნდა ქნა? იზრდებული ვარ რომ მეწოდებიან. ხოდა არ შეიძლება ეს რაღაცა უნდა მოგვარდეს, არ შეიძლება. იქაც იხადო ფული, იქაც იხადო. ერთი რამე რო გადაგიცდეს, ხება ჯარიმა. ხელა ხოლმე არა ეს ხალხი მათ ოჯახები ხარ ფოუჩი უნდა იყოს ჩემს ფოუჩი არ ვაწრო და ხან არა და ვეღარ გავიგებ ეს ტაიანშიკს უნდა გადაუხადო თუ თავრობას ზეჯრობით ვერ გავიგებ ანუ ძღოლებს ორმაგის გადახდა უწევთ ხოლმე რა თქმა უნდა აბა იქაც ვიხდით და აქაც ვიხდით ისე თქვენთვის რომელი უკეთესი იქნება თქვა იყვნენ მხოლოდ ისინი სტაიანშიკები თუ ან City Park-ი გადაიხადეთ და ისინი უკეთხმარებიან თქვა დაყენებაში ან გასვლაში? რა თქმა უნდა ისინი სტაიანშიკები უფრო მოსახერხებელია ვიდრე ეს City Park-ი ფულის მაფია. ალბათ სწორედ ამიტომ ძღოლთა უმრავლესობა ამბობს იმის მიუხედავად რომ სტაიანშიკები მათ გარკვეულ დისკომფორტს უქმნიან
თუ არჩევანი დადგება მათ და სიტი პარკ შორის, ისინი ისევ სტაინშიკებს და მათთვის ფულის გადახდას აირჩევენ. თუმცა ჯერჯერობით საკითხი ასე ნამდვილად არ დგას. ალბათ უფრო სწორი იქნებოდა ცივილიზებული გზით პარკირების საკითხის მოგვარება და ამ მხრივ არსებული ხარვეზების აღმოფხვრა. საქართველოს წინაშე მრავალი პრობლემა დგას. ერთ-ერთია ჯანმრთელობის ხელმისაწვდომობა მოსახლეობისთვის. ამ მხრივ ბოლო დროს ბევრი რამ გაკეთდა, მაგრამ მოსახლეობა მას არა საკმარისად მიიჩნევს. სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებების მხრიდან პაციენტის მიერ დაზღვევის სარგებლობის დროს აშკარად არის დანაშაულის ფაქტები. დაზღვევით მკურნალობის დროს ავადმყოფებს ხშირად არასათანადო სამედიცინო დახმარებას უწევენ. ჩვენს მიერ გამოკითხულთა უმეტესობა ჯანმრთელობის დაზღვევის დღევანდელი სიტუაციით უკმაყოფილოა. მისარგებლია ადრე, აი 5 ლარიანი პაკეტით და იმ 5 ლარიანით დიდად კმაყოფილი არ ვარ. ეხლა ვფიქრობ, რომ უფრო გავზარდო ეს მომსახურების პაკეტი. სამედიცინო დაზღვევით სარგებლობ, ასე თუ ისე კმაყოფილი ვარ და უფრო უკეთესიათ, რომ შეეძლო თანაზღაურება, უკეთესი იქნება. არ მისარგებლია ჯერ არა. საერთო ჯანდაცვის სფერო საქართველოში ტრადიციულად ერთ-ერთი ყველაზე პრობლემატური იყო. ალბათ ეს წინა წლებში სამედიცინო დაწესებულებებში არასათანადო განათლების მიღების გამო ხდება. ჯანდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ წინა წლებთან შედარებით მდგომარეობა გამოსწორდა და მუშაობა გრძელდება. საყოველთაო ჯანდაცვის რეფორმის ამოცანა იყო ორი პრობლემის მოგვარება. ერთი ის, რომ ავადმყოფობის შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეს უფულობის გამო არ დაეკარგა ჯანმრთელობა და სიცოცხლე. და მეორე პრობლემა, რაც იდგა 2012 წელს, ის, რომ თუკი ეს ადამიანი მაინც გადაწყვეტდა მკურნალობას, გაღებულ თანხებს არ გარგამოეწვია ამ ოჯახის გაღატაკება. ძალიან კმაყოფილი ვარ და მადლობას ვთქვი ყველას, ჩვენ გუნდს, იმისთვის, რომ ორივე პრობლემა დადასტურებულად უკვე მოგვარებული არის შარშანდელი მდგომარეობით. საყოველთაო ჯანდაცვამ ორივე ამოცანა შეასრულა. ამასთან ერთად არის მთელი რიგი ამოცანები, მოგეხსენებათ, ავადმყოფობა და სიღარიბე პირდაპირ კავშირშია, ერთი იწვევს მეორეს და პირიქით. ამ კვლევამ აჩვენა, რომ საყოველთაო ჯანდაცვამ მნიშვნელოვნად შეამცირა ფინანსური ტვირთი მოსახლეობაზე. ანუ არამარტო ჯანდაცვითი, არამედ ეკონომიკური ეფექტიც ჰქონდა. ხშირად სადაზღვევო კომპანიებიც ცოდავენ, რადგანაც მათ სამედიცინო დაწესებულებებთან ყველა საკითხი შეთანხმებული არ აქვთ და გარკვეული საკითხების მოგვარება უკვე ავადმყოფის მიყვანის შემდეგ იწყება. მაგრამ აქ ხომ ხშირად ადამიანის სიცოცხლეს წუთები წყვეტს და მისთვის დროული დახმარების აღმოჩენის გარეშე შეიძლება ყველა მძიმე შედეგიც კი დადგეს. ასეთი ფაქტები სამწუხაროდ მრავლად არის. ძალიან უკმაყოფილო არ, ერთხელ ქმარიავად გამიხტა და ეგრა დაზღვევა სამანტყოფოში 5 დღიანი სასტრაფო რომ მიიყვას უფასო გავიგე და ფული გადაგვახდევინეს კიდე. რატომ? კერძო დაზღვევით მისარგებლია და დიდად კმაყოფილი არ ვარ ნამდვილად და სახელმწიფო დაზღვევით ჯერ არ მისარგებლია. თქვენ რა არ მოგეწონეთ? პირობები, დაპირებები და შემდეგ იმის არასრულება, ვთქვათ, რაც მოცემულია ხელშეკრულებით, გათვალისწინებულია, შემდეგ არანაზღაურებენ იმ თანხას თუნდაც და ასე შემდეგ. საკონტროლო შესყიდვამ ამ თემის გაშუქება მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც რედაქციაში თბილისში მცხოვრები ერთ-ერთი ადამიანის წერილი მივიღეთ, რომელშიც სამედიცინო დაზღვევით სარგებლობის პრობლემები იყო აღწერილი. ეს ადამიანი კერძოდ წერს: რამდენიმე დღის წინ მივედი კბილის ექიმთან იმ კლინიკაში, რომელთანაც ჩემ სადაზღვეო კომპანიას ხელშეკრულება აქვს გაფორმებული. ექიმმა გამსინჯა და მეუბნება, კბილი ამოსაღები გაქვსო. მე ვეკითხები ფასს. ის მპასუხობს, თქვენ 70%-იანი დაზღვევა გეკუთვნით, ამიტომ კბილის ამოღება 26 ლარი დაგიჯდებათ და პლუს კბილის სურათის ფასი. ანუ გამოდის, რომ კბილის ამოღება დაზღვევის გარეშე დაახლოებით 80 ლარი ღირდა. მე ეს ფასი არარეალური მომეჩვენა და ჩემს სტომატოლოგს მივმართე. მან მითხრა, რომ კბილის ამოღება მის კლინიკაში 10 ლარი ღირდა, თუმცა შემოწმების შემდეგ აღმოჩნდა, რომ ეს კბილი ამოსაღები არც კი ყოფილა. ეს ფაქტი მეტყველებს, თუ რამ ძიმე მდგომარეობაა დღესაც საქართველოში, როგორც ჯანმრთელობის დაზღვევის, ასევე მთლიანად ჯანდაცვის სისტემაში. ამ სისტემის რეფორმირება წლების განმავლობაში მიმდინარეობს, მაგრამ ნორმალური მდგომარეობისგან ის ჯერჯერობით შორს არის.
Ამას ნებისმიერი პაციენტი დაადასტურებს, რომელსაც სადაზღვევო სისტემით სარგებლობის აუცილებლობა ჰქონია. იმედია, შესაბამისი უწყებები ამას სათანადო ყურადღებას მიაქცევენ. Და ჩვენი გადაცემის ბოლოს კვლავ ერთი პრობლემის შესახებ, რომელზეც ჩვენ საუბარი წინა გადაცემებშიც ჰქონდა. ეს არის ვაჭრობის წესების დარღვევა. ბევრი საუბრის მიუხედავად, თბილისში ისევ არსებობს გარე ვაჭრობა. ან ვაჭრობა გაურკვეველი წარმომავლობის ჯიხურებიდან, რაც ქალაქის იერსახეს ამახინჯებს. ზაფხულის დადგომასთან ერთად ეს პრობლემა განსაკუთრებით აქტუალური ხდება. ასეთი ვაჭრობის შედეგად წარმოქმნილი ანტისანიტარია ადამიანის ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნის. თუმცა, როგორც ჩანს, არჩევნების წინ ხელისუფლება რადიკალური მოქმედებებისგან თავს იკავებს. ამიტომ ქალაქის ქუჩები, მიწისქვეშა გადასასვლელები და მეტროს სადგურების მიმდებარე ტერიტორია კვლავ დიდ ბაზრობას ემსგავსება. საკონტროლო შესყიდვა მომხმარებელთა უფლებების დაცვის საკითხს მომავალშიც დიდ ყურადღებას დაუთმობს. დღევანდელი მექანიზმები და არსებული კანონმდებლობა ამისთვის აშკარად საკმარისი არ არის. ჩვენ შევეხებით ისეთ მკივნეულ თემას, როგორიც არის ვადა გასული საქონელი, რაც ადამიანის ჯანმრთელობას რეალურ საფრთხეს უქმნის. ასევე ვისაუბრებთ სხვა თემებზე, რაზეც ჩვენი ჯანმრთელობა და კეთილდღეობაა დამოკიდებული.